აღარა მაქვს. აი ესე ეხლა. ეხლა მივირთმევთ ყავას და სად წავიდეთ ნათია რა გადავწყვიტოთ ეხლა სად რა გავაფუჭოთ? ზღვაზე წავიდეთ. ზღვაზე ავიდეთ ჯერ? მერე? მერე. ზღვაზე ვინ ვნახოთ? ხალხი ხო უნდა ვნახოთ. მერე შაურმები. მეთევზეები. შაურმები არ გვინდა. მეთევზეები. დიეტაზე ვართ. იქნება ვინ ვითევზეოთ ეკო. და ვკითხოთ დღეში როგორ თევზს იჭერენ? ისე კაი აზრია სხვათა შორის. ეს თმები კი მაგ გოგიასავით. გოგია ბიჭო! ეს რა არის? არაფერი ჭამოთ? არა, არა, არ გვინდა. არაფერი ჭამოთ? ესენი არ გვინდა კიდე წვილი გაწიე. გავშუქდებით. ბანანი დიეტური. სხვათა შორის დიეტაზე ვარ მე და დავიკელე უკვე 4 კილო. 4? არა, 3. კი, 3. მალადეც. 3 კილო. აი ეს ჯირკვალი კიდე. რა გინდა ლოლა, მოდი შვილო, მოდი. მოდი დედაში. აჰა, და ეგ ყავა. აი, ერთი ეგ წავიდეთ. ხათუნასთანაც მივიდეთ. ხო, მეტროში. კიდე? იქ რო უნდა გავსულიყავით? ხო, კიდე გოგო რუსთაველზე ხო უნდა გავსულიყავით? რუსთაველზე მერე წავიდეთ, რომ იქ ავიდეთ. მთაწმინდაზე. დღეს მინდოდა ცენტრში გასვლა და აბა. მთაწმინდაზე რო წავალთ. შაბაგიროთ, წავიყვანოთ ლოლა და შანი. ნუ იმე რას ნაუქავ სანისად წავიყვანოთ. ლოლა, ესეთი წყლიანი კი არ არის სანიც. ეს რო არის წყლიანი, ეს არის ადამიანი, ეს არის ადამიანი. აი, ადამიანი. ნუ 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 ნუ. დედაში. ნუ მოკლედ გაგაგებინებთ რა. ესე იგი მივდივართ ზღვაზე. ამ ზღვაზე, ოღონდ იმ ზღვაზე კი არა. პატარა არა, შეიძლება ქობულეთშიც აღმოვჩნდეთ, ან ბათუმში. რა ვიცი რა ხდება. ყველაფერი შესაძლებელია. წამო.